წინახელისუფლების პერიოდში ჩვენ გქონდა რამდენიმე მაგალითი იმისა, რომ ხდებოდა ხელისუფლებისთვის, სახელმწიფოსთვის ერთლარად ქონების გადაცემის ფაქტები. ეს ფაქტები არაფერს არ იცნობენ, მაგ ფაქტების. ის რომ მინისტრები მიდიოდნენ ბიზნესში და მოულოდნელად დიდრდებოდნენ კეზერაშვილის მაგალითს გაგახსენებთ. რამდენი ფული აქვს კეზერაშვილს ხვენ? მე არ ვიცი. რამდენიმე მილიონზეა ლაპარაკი, როგორც ვიცი, ასეულობით მილიონზე კეზერაშვილის ქონების შემთხვევაში. სად არის ეს ასეული მილიონი? ხო, შენ უნდა ჩანდეს სადღაც. ოფშორებში. და რამდენი კეთდება მან დაახლოებით თქვენი აზრით? მე კეზერაშვილის ფინანსური ანგარიშები ბატონო კახა, რატომ უნდა ვიცოდე? ნუ გადამრიე. აბა, რატომ გეკითხებით კაცო? რატომ გეკითხებით? ახლა ლაპარაკია ფინანსურ პოლიციაშია მისი საქმე და კაცი არის ეს რა ქვია, ძებნილი და ასე შემდეგ.